დადგა ის ნანატრი მომენტი, როდესაც გვაქვს საშუალება გავიგოთ რა ხდება ამ წუთებში რუსთაველის გამზირზე, რა გველდება მთელი დღის მანძილზე და იმედი მაქვს რომ თბილისი მაინც მობილიზებული იქნება. ნატა ტაბიძე უნდა ჩაგვერთოს პირდაპირ ეთერში. ნატა, მოგესალმებით, დილამშვიდობისა. ნატა, ძალიან გშურს შენი. დილამშვიდობის. მე ხლა რუსთაველის გამზირზე ვიმყოფები. ეს გახლავთ მწვანე ქალაქი. გარემოს დაცვის სამინისტრომ 1600 კვადრატულ მეტრზე გადაჭიმა. აი ეს მწვანე ქალაქი და მაია ბეთაძე გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილე ისაუბრებს ჩემთან ერთად. მოგესალმებით, დილამშვიდობის. რა სთავაზობ დღეს მოსულსტუმრებს და რომელ საათიდან შეიძლება ისინი უკვე გეწვიან? მოგესალმებით, დილამშვიდობისა. ყოველას გილოცავ დღევანდელ დღეს. მინდა მოვიპატიჟო მთელი საქართველო რო აღნიშნო და ერთად 26 მაისი დამოუკიდებლობის დღე ამ წვანე ქალაქში, რომელიც სამინისტროს თანამშრომლების მიერ მორთული იქნა სწორედ დღევანდელი დღის აღნიშვნის მიზნით. აქ სხვადასხვა კუთხეში შეგვიძლია დავათვალიეროთ სამინისტროს სისტემაში შემავალი დაცებულებების მიერ წარმოდგენილი სხვადასხვა პეიზაჟები, სხვადასხვა მცენარეები. ეს გახლავთ მწვანე ოფისი, ხო? რამდენთაც ვიცი, დამთვალიერებელ შეუძლია მოვიდეს და გაეცნოს აი აქ წარმოდგენილ ნერგებს და სხვადასხვა ჯიშის მცენარეებს. აღნიშნული პავილიონის აღნიშნული მონაკვეთი წარმოდგენილია ჩვენი სანერგე მეურნეობის მიერ. აქ თქვენ მთელი დღის განმავლობაში შეგიძლიათ გაეცნოთ იმ ნერგებს და იმ მცენარეებს, რომლებიც სანერგე მეურნეობაში, რომელთა წარმოება სანერგე მეურნეობაში ხდება. სამინისტროს თანამშრომლები დეტალურ ინფორმაციას მოგაწყვეტენ. შეძენა თუ შეიძლება ნერგების. უბრალოდ დავთქმებით იმ სიამოვნებით, რომელიც აქ არის წარმოდგენილი და გაგვიხალისებს ამ გაზაფხულის ლამაზ დღეს. და ძალიან ლამაზი მხარისკენ მივდივართ ახლა ჩვენ და პლუს ამ ყველაფერს გარემოს ეროვნული სააგენტო გთავაზობთ წყლის სინჯების აღება. შეუძლია ხო მე მგონი მოხარებას მოვიდნენ და თავად აიღონ წყლის სინჯები? ბატონო, ეს არის წარმოდგენილი ეს ნაწილი ჩვენ გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ. ნებისმიერ მსურველს შეუძლია მოვიდეს და პატარა ლაბორატორიული ცდა ჩაატაროს თავისი ხელით, თუ როგორ ხდება წყლის სინჯის აღება. წარმოდგენილია თანამედროვე ლაბორატორია, რომელსაც ჩვენი თანამშრომლები ყოველდღურ საქმიანობაში იყენებენ. ასევე გვერდზე მაგიდაზე ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, ვიხილოთ საქართველოს ეროვნული სიმდიდრე, ჩვენი წიაღისეული სხვადასხვა მინერალები წარმოდგენილი, რომელიც ასე ვთქვა ჩვენი ბუნებრივი რესურსების ერთ-ერთ ძირითად მნიშვნელობას წარმოადგენს. კი ბატონო, მხოლოდ ეს არ არის, რაც გელოდებათ დღეს მწვანე ქალაქში და ახლა ჩვენ გადავინაცვლებთ უკვე, ესე იგი, როგორ უნდა დავიცვათ გარემო, ხო? ურნები არის ძალიან ლამაზად შეღებილი და პლუს ამ ყველაფერს სამი სხვადასხვა ფერის ურნა, მე რამდენადაც ვიცი და თუ არ ვწდები, სხვადასხვა სახის დარჩენილი მასალისთვის, ხო? ბატონო, მოგეხსენებათ, წელს ჩვენ კალენდრობა შევქმნით ნარჩენების მართვის სფეროში. თუმცა სეპარირების ვალდებულება უკვე შემდეგი წლებიდან იწყება, თუმცა ჩვენ გვინდა რომ მაინც საზოგადოების ცნობიერება უფრო ავამაყოთ ამ კუთხით და ვუბიძგოთ ყველას რომ მოახდინოს ნარჩენების სათანადო უტილიზაცია, თუმცა ეს ახალიზო ფერებიანი წარმოდგენილი ნაგვის ურნები რამოდერმე წელიწადში სავალდებულო მოხმარების ობიექტად იქცევა. ძალიან კარგი, მე მივესალმები ამ წამოწყებას, აუცილებლად უნდა ავაკეთო თითოეული ჩვენგანი და მე მგონი აქ სპეციალურ ბავშვებისთვისაც არის მოწყობილი კუთხე. ნუ დღევანდელი დღეზე იმია, ასე ვთქვათ, ყოველ ახალისო შეიძლება პატარებისთვის იყოს და პატარები ეს ის გოლია საზოგადოების, რომელსაც ყველაზე მეტად უნდა შევაყვაროთ გარემო, შესაბამისად შევქმენით კუთხე, სადაც პატარებს შეუძლიათ მოვიდნენ, ითამაშონ, თან გაერთონ, დატკბენ ამ წვანე ქალაქით და მიიღონ ინფორმაცია, ასე ვთქვათ, იმ სიკეთეების შესახებ, რასაც ჩვენი გარემო, საქართველოს გარემო აძლევს თითოეულ მოქალაქეს. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვიმასპინძლეთ. მე ვფიქრობ, რომ მაყურებელმა უკვე მიიღო ინფორმაცია აქაურობის შესახებ. მე შეგახსენებთ, რომ მე რუსთაველის გამზირზე მწვანე ქალაქში ვიმყოფები, აქაურობა გარემოს დაცვის სამინისტრო მოაწყო და ელექტრომობილები დაგხვდება. ძალიან ძალიან ბევრი საინტერესო რამ დედამიწა, სადაც თქვენ ფოტოს გადაღება შეძლებთ 100 მეტრის სიმაღლიდან. მოკლედ აუცილებლად მოგზანდეთ დღეს 12 საათიდან ღამის 11 საათამდე. არ გადართოთ, მე უკვე სცენისკენ გადავინახე. რა მაგარია ნატა. სიღრმეში. სეგუებიც დავინახე მე უკანა ფონზე, სეგუებიც დავინახე, ეს ჩემი საყვარელი გასართობი ხოლმე ძირითადად ბათუმში და მიხარია რომ